თქვენი ევროპის პერიოდიდან მოყოლებულია უკანონო დამონტაჟებული საგზაო ნიშანზეა საუბარი. რა თქმა უნდა, საგზაო ნიშანი, რომელიც არის უკანონო, თუ არის ის უკანონო. თვითნებურად დამონტაჟებული კი არის. მოხდება თუ არა მის დემონტაჟი. ანუ რა მდგომარეობა ამწუთას, ამ მდგომარეობაში საკრებულოს თავმჯდომარეა, როგორ გითხრათ. იქ არის კიდევ რამოდენიმე საგზაო ნიშანზე საუბარი, რომელიც უნდა დაიდგას და ამას თავის პროცედურა აქვს. ქალაქის მერმა შექმნა კომისია, რომელ კომისიასაც ხელმძღვანელობს ბატონ ჯემალ გურგენაძე. ამ კომისიაში შედის საკრებულოს წევრები, მე კონკრეტულად ხო დღეს რა მდგომარეობა თქვენ კითხვას მისვამთ და მე დაპირკეულებით ზუსტად ვერ გეტყვით. საერთოდ ზოგადად მოსაწესრიგებელია ქალაქში საგზაო ნიშნის თემა, რადგან მუშაობს აღმასრულებელი ხელისუფლება. ანუ საგზაო ნიშნის მოხსნისთვის აუცილებელია კომისიის დასკვნა, რომ მოიხსნეს ეს საგზაო ნიშანი. არა, მე ასე არ მითქვია, უბრალოდ საგზაო ნიშნის გარეშეც ვერ დავტოვებთ იქაურობას. ეს არის რთული და აი თავისი მდგომარეობით არის ძალიან ხალხმრავალი ადგილი, ბაზრის ტერიტორია და აქედან გამომდინარე მუნიციპალიტეტმა თავისი აზრი რომ დადოს ამისთვის ჩართულია ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც დადებს დასკვნას, შემდეგ უნდა მიეწეროს საპატრულო პოლიციას. მე მგონი ეს კითხვა უფრო აღმასრულებელ ხელისუფლებასთან უნდა დაგესვათ, მაგალითად ზედამხედველობის სამსახურს. ისინი კონკრეტულად გაქცევენ პასუხს აღნიშნულთან დაკავშირებით. მარტო ეს საგზაო ნიშანი კი არა, რაც არაკანონიერია და რასაც საფუძველი არ აქვს, ყველაფრის დემონტაჟი უნდა მოხდეს.